Augustoში ბათუმს ბრიტანული თეატრი გეკო ეწევა და ამის შესახებ ჩვენ შეგვიძლია Skype-ით გავესაუბროთ მაია დარჩიას ბრიტანეთის საბჭოს ხელოვნების პროგრამის მენეჯერს. ქალბატონო მაია, გამარჯობა, გესმით ჩვენი. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგვიყევით გეკოს შესახებ, რა პროექტია, რით არის ის გამორჩეული? სამჟამლი ვიზიტი, იმიტომ რომ გეკო რამდენჯერმე თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე ნამყოფიდა და ის გამოდიოდა თბილისის და ქართულ ძალიან უყვა კომპანია და ამჯერად გეკო ჩამოდის ბათუმში და კალორი არის რომ ინსტიტუტი პირველად იქნება ნაჩვენები საქართველოში და პროექტის ფარგლებში ხორციელდება ეს ვიზიტი და პროექტის სახელწოდების საშესრულებულ ხელოვნების მხარდაჭერის პროგრამა. რა სპექტაკლით იქნება წარმოდგენილი და მაყურებელს რომ ვუთხრათ, ბათუმში კონკრეტულად რა ადგილას გამართება ეს სპექტაკლი, სად იქნება მაყურებელს მისი ნახვის საშუალება? ბათუმში მყოფ ქართველ და არა მარტო ქართველ, არამედ საერთაშორისო მაყურებელს შესაძლებლობა ექნება სპექტაკლი ინსტიტუტი ნახოს ხელოვნების ცენტრში, ბათუმის ხელოვნების ცენტრში, რომელიც მდებარეობს ოდისეი დიმიტრიადის ქუჩან, ზუსტად ბათუმის შესასვლელში, პირდაპირ ლამაზი საინტერესო შენობა. და სპექტაკლი არის ქვია მოგახსენეთ ინსტიტუტი, ჩვენ შეგნებულად დავტოვეთ სპექტაკლის ინგლისური სახელწოდება, იგივე ინსტიტუტი ქვია ინგლისურადაც, თუმცა სპექტაკლი ადამიანებს, რომლებიც საჭიროებენ ზრუნვას და როდესაც ეს ზრუნვა მათ ესაჭიროებენ ეს შინაარსი არის სიტყვის გამალური ტექსტის საშუალებით გადმოცემ ფიზიკური მოძრაობების საშუალებით. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაია, და კიდევ ბოლოს კითხვა, თუ გაქვთ მოლაპარაკება იმის თაობაზე, რომ საქართველოს სხვა ქალაქებშიც გამართოს გეკონ სპექტაკლები? გემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ გვერთვებოდა მაია დარჩია, ბრიტანეთის საბჭოს ხელოვნების პროგრამის მენეჯერი. ბათუმში ბრიტანული თეატრი გეკო ჩამოდის აგვისტოში და სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით ჩვენ. ჩვენ შეგვიძლია უკვე აქტუალურ თემებზე გადავიდეთ, რა ხდება ინტერნეტში.